მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ოშო ძინ ტარო. ტარო გაიშლება ასე თემაზე, რა განზომილებაში იმყოფებით. Mentaluri განვითარების რა დონეზე იმყოფებით. Თქვენი სულიერი mentaluri განვითარების რა დონეზე. Ნახოთ აბა. Რაც უფრო სულიერად განვითარებული ადამიანი ხო, მასში უფრო ნაკლებია აგრესია, შურისძიება, ნუ რაღაცა ისეთი ნებები, ჟინი და ასე შემდეგ. Რაც უფრო დაბალ განვითარებაზე იმყოფება, მენტალურ განვითარების დაბალ დონეზე, მით უფრო აგრესიულია, მით უფრო მასში უფრო მეტია იცით ისეთი თვისებები, რაც თვითონ ამ ადამიანს აწუხებს, ნუ რაღაცა ისეთნაირად. Da, unda rom moișoros tavidan. Aseti adamieni ari ganvitarebadi, romelic atsnobierbs rom ese ki ar unda igos, aramet uprom shvidi unda igos. Eseti adamieni aris moțadinebuli rom uprom meti, roitvan uprom meti gaaketos tavis sulieri ganvitarebistvis. Modit vnakhot aba sulieri ganvitarebis ra doneze imqopebit mentaluri anu sulieri kho mentaluri ganvitarebis ra doneze imqopebit imdinareobs sajaro gashla da tkventvis ishleba oshodzen taro es ari sajaro gashla ar gaaseriozulot ubralot momisminet meti araferi sheileba iset informatsia gashqertes rats tamsi gamogadget თქვენთან რეზონირდეს და ასე შემდეგ. Აბა ვნახოთ. Როგორი რა დონეზე იმყოფებით მენტალურად? Შევხედოთ. Შევხედოთ. Ეს არის ადამიანი, რომელმაც გამოსცადა ისიც, ესეც, უყვარს სამყაროს, სამყაროც უყვარს და უყვარს მიწიერი ცხოვრებაც. Აი ეს რაღაცა ისეთი ცდუნებები, ხო? Ისეთი ადამიანია, რომელიც როიტყვენ ჩაიძირა ჭაობში და ამოვიდა ისე, რომ დაიფერთხა კანი და მორჩა. Ის აცნობიერებს ამას ყველაფერს, თავის თითოეულ ნაბიჯს და უშვებს წარსულში. Ის ამ შეცდომებს აღარ დაუშვებს. Მას უყვარს ცხოვრება. Ნახეთ, როგორი მდიდარია სულით, ხედავთ? Სულით მდიდარი ადამიანი. Აი ამ ადამიანზე ვიტყოდი, რომ ეს არის მონდომებული, რომ განვითარდეს სულიერად. Სამყაროს უყვარს ასეთი ადამიანი და სწორედ ასეთები უნდა ვიყოთ ჩვენც. Ასეთები, რომ სულ ვცდილობდეთ სულიერი განვითარების რაღაც საფეხურები დავიპყროთ. Da, ar ვიყოთ ერთ დონეზე. Ჩანს თქვენი სტრესული გზა, თქვენი ნერვიულობა, რაღაცა ტრანსფორმაციაც ჩანს, რა თქმა უნდა, ტრანსფორმაცია ვა ამის გარეშე, როგორ განვითარდება ადამიანი, ხო? ტრანსფორმაცია ნიშნავს განვითარებას, ხო? ერთი პერიოდიდან მეორეზე გადასვლა, მეორედან მესამეზე გადასვლა და ასე შემდეგ. Შევხედოთ აბა თქვენი ახლანდელი მდგომარეობა, შევხედოთ თქვენი ახლანდელი მდგომარეობა. Მე აქ არ ვაკონკრეტებ ეს ქალის გაშლა, კაცებისთვის არის გაშლა თუ ასე შემდეგ. ადამიანი ადამიანი ხო, როცა სულზე ვსაუბრობთ. Სული მამაკაცაც და ქალბატონსაც ერთნაირად სულია. Უბრალოდ გააჩნია ამ სულს, როგორია, რა განვითარება გამოიარა, როგორი ცხოვრება გამოიარა, რამდენად ძლიერია, რამდენად ნებისყოფიანია და როგორ გაუძლო ამა თუ იმ რკევებს. Ცხოვრებაში თქვენ ჩახართ აქ ძალიან მიზანდასახული ადამიანი, რომელსაც აქვს რაღაცა ისეთი მიზანი, რაღაც აკვიატებული, ინტენსიურად მოქმედებთ თქვენ ამ მიზნისკენ, ნუ რაღაცა ძალიან დიდი სწრაფვა გაქვთ, ძალიან დიდი სურვილი გაქვთ, ნახეთ. Მოდით ნახოთ აბა, მართალია აქ ჩანს ადამიანი გაწონასწორებული, მაგრამ ცდუნებები მაინც მუშაობს. Transformațiat, chance, transformațiat, ragat să-mi tau debat când scovreba și tkiviliani. Tkiviliani, da, sa srulia, da, nu iți rept ahal scovreba. Da, tkveni survili rum, ragat să-mi iahțiut, vnahot să-i tmidi să vă es pe la peri.
Ისეთ დადგება თქვენ ცხოვრებაში პერიოდი, აი დაიმახსოვრეთ. დადგება თქვენ ცხოვრებაში პერიოდი, როცა უკან რომ მოიხედავთ ხო, ამ ყველაფერზე გაიცინებთ. Რომ აი ასეთი რამეები მოხდა, თქვენ ეს გაგართობთ. Თქვენ ეს გაგართობთ, როგორც გამოცდილს, როგორც უკვე დაბრძენებულს, აი ამ რაღაცა გამოცდილებებით. ვნახოთ, აბა შევხედოთ, ცოტა გადავხედოთ წარსულსაც, ხო? Წარსულსაც გადავხედოთ, აბა რა მოგიტანათ წარსულმა. Წარსულმა რა მოგიტანათ? Აქ ჩანს ცოტა არ იყოს შენელებული სიტუაცია, როცა სტაგნაციური მდგომარეობა ჩანს, რომ არც იქით, არც აქეთ, რაღაც ურყევი სიტუაცია. Და მომავალ ბედნიერებაზე ფიქრი. Მოციფულობა, თქვენი სულის მოციფულობა, ამ განსაცდელით, ამ გამოცდილებებით თქვენ ისეთი საინტერესო ხდება თქვენი სული და ძალიან საინტერესო პიროვნება ხდებით. Ნახეთ, ბევრ რამეს უფიქრდებით. Თქვენ ცხოვრებაში დადგება პერიოდი, აი ესეთი სიმშვიდის პერიოდი, როცა გააცნობიერებთ ყველაფერს, თუ რა მოხდა, რატომ, რისთვის და რა მოგიტანათ ამან ყველაფერმა. Სამყარო გიგზავნით ბედნიერებას, ღვთის მადლი, გაწონასწორებულობა, სიმშვიდე, სიწყნარე. Ვნახოთ, აბა ეხლა რას ფიქრობთ თქვენ? Ეხლა რა გადარდებთ, რა არის? Ცოტა არ იყოს ქაოსია თქვენს გონებაში, ნახეთ, და გადაღლილობაც. ქაოსი და გადაღლილობა, აქ წერია გონება, თქვენი გონება. Რაღაც ძალიან ისეთი აზრები გიტრიალებთ თქვენ, რომ არაფრის მომცემი და უფრო ნეგატიური და უფრო ცუდი, ნუ ცუდ ხასიათზე გამყოფებთ, ასე ვთქვათ. Და ეს ყველაფერი არის დაკავშირებული წარსულის მოგონებებთან. Სამყარო გეხმარება თქვენ ამ ყველაფერს, რომ გაუმკლავდეთ, ნახეთ, აი შემომკრედი. Სამყარო გეხმარება თქვენ, რომ ამ ყველაფერს გაუმკლავდეთ, გაუმკლავდეთ ამ ფიქრებს, აი ამ მოგონებებს. Და ვნახოთ, საით მიყავხართ თქვენს ფიქრებს. და აქაც ჩანს კიდევ აი ოსტატი, თვითონ ოშო, თავისი სიბრძნით. Თავისი სიბრძნით, ესე იგი რაღაცა სიბრძნე მოდის თქვენთან, თქვენზე, რომ იცით რა, თქვენი ნებით იტყვით რაღაცაზე უარს. ესეც არის. Თქვენი ნებით იტყვით რაღაცაზე უარს, რაღაცა დიდ ძვირფას რაღაცაზე ამბობთ თქვენი ნებით უარს, იმიტომ რომ დაფიქრდებით, რომ საით მიყავხართ აი ამ გზას, რამდენად ბედნიერების მომტანია ეს გზა თქვენთვის, ხო? და აბა ვნახოთ, რამდენად ბედნიერების მომტანია ეს გზა თქვენთვის. ამ თქვენს ჩანაფიქრ თუ რაც არის, აი ამ გზას, რაზედაც გეხართ თქვენ, ხო? ამ გზას თქვენთვის მოუტანია განცდები, განცდა, ცრემლი. და აბა ვნახოთ, ამის მერე კი რა შეიცვლება. Რა შეიცვლება? თვითკონტროლი. რა თქმა უნდა, თვითკონტროლი აუცილებელი ადამიანებისთვის, რომ ვაკონტროლოთ ჩვენი ვნებები, ვაკონტროლოთ ჩვენი ნაბიჯები, ჩვენი სურვილები. აბა გონება რისთვის გვაქვს? რისთვის გვაქვს გონება? ხო უნდა განსხვავდებოდეთ ცხოველებისგან, ხო უნდა განსხვავდებოდეთ პირუტყვებისგან? ჩვენ ეხლა ისეთ დონეზე ვართ კაცობრიობა, რომ ბევრი რამე გვესწავლება ცხოველებისგან. კი ბატონო, ნამდვილად ერთგულება, მეგობრობა, აი რაღაც აი ესეთი. ცხოველი მაშინ არის აგრესიული, როცა მას შია, თორე როგორი ერთგულია ის, თუ დავიმეგობრებთ, როგორი ერთგული, მას გადარჩენად შეუძლია ადამიანს. მაგრამ ადამიანი როგორია, როგორი შურისძიება შეგვიძლია, როგორი აგრესია შეგვიძლია, როგორი მუქარა და ასე შემდეგ. ადამიანზე დიდი მხეცი პლანეტა დედამიწაზე არ არსებობს. ადამიანზე დიდი მხეცი. თვითონ პლანეტას რა შუშვებით, რა დღეში ვაგდებთ? Ну, წარმოიდგინეთ. Საჭიროა თქვენთვის და საერთოდ ზოგადად ადამიანებმა შევძლოთ თვითკონტროლი. რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ, რატო ვაკეთებთ ამას? Რომ ვაკონტროლოთ ჩვენი საქციელი, ჩვენი ყოველი ნაბიჯი. Ვნახოთ, შეძლებთ თუ არა ამას, თქვენი ნებისყოფა. კი ბატონო, შეძლებთ თქვენ ამას ყველაფერს. Შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი პერიოდი და რა თქმა უნდა, თქვენი სურვილიც უნდა იყოს ეს, რომ დამშვიდდეს თქვენი ცხოვრება, რომ დაწყნარდეთ, რომ დამშვიდდეთ, რომ იცოცხლოთ, ხო? რომ იცოცხლოთ. აქ ჩანს ადამიანი, ცოტა არ იყოს მიამიტი. არ არის ეს ადამიანი, ასე ვთქვათ, ეშმაკი, ჭკვიანი, არ არის.
ის შეცდომებს უშვებს, ჯერ მარტო იმაში უშვებს შეცდომებს, რომ ადვილად ექცევა რაღაც ენერგეტიკული ქანქარების ზეგავლენის ქვეშ, ეგრეთ წოდებული დემონების ზეგავლენის ქვეშ. Ეს უკვე ძალიან ბავშვურია, ხო, ძალიან ბავშვური საქციელია. Ადამიანი უნდა იყოს გონიერი, ჭკვიანი და უნდა მართოს თავისი საქციელი, უნდა შეეცდოს ყოველ შემთხვევაში თავისი ვნებების და თავისი ნაბიჯების გაკონტროლება. Აბა რისთვის ვართ ადამიანი? Ადამიანი რისთვის არის ადამიანი? ხო, მისი გონება, მისი აზროვნება ხო უნდა განსხვავდებოდეს აი ამ პრიმატებისგან? უნდა განსხვავდებოდეს. Და მოდით შევეკითხოთ, მოკლედ შევეკითხოთ ოშო ძენტარო, როგორ ხედავს თქვენს ახლოს მომავალს, თქვენს ახლო მომავალს როგორ ხედავს? ნდობა. Ამოდის აქ ნდობა. მინდობილი ხართ ბედზე, რაც იქნება, როგორც იქნება. Და სამყარო რასაც ინებებს თქვენთვის. კი ბატონო, ასია. სამყარო როგორც ინებებს და ისე იყოს. სამყარო თქვენ გიმზადებთ ყველაფერს კარგს. თავარია ეს მიიღოთ. ყველანაირი განსაცდელი, რაც ჩვენ ცხოვრებაში ხდება, ჩვენი სიკეთისთვის ხდება. იმისთვის ხდება, რომ ჩვენ რაღაცა ვისწავლოთ, რომ ჩვენ განვითარდეთ სულიერად, რომ ჩვენ ვისწავლოთ სწორი ნაბიჯების გადადგმა. ასე რომ ენდეთ სამყაროს, შეგიძლიათ ხელები გაშალოთ და ისე ენდოთ. ყველაფერი კარგად იქნება, დამშვიდებით, დაწყნარდებით და ამის თქმის საშუალებას მაძლევს აი ეს ლოტოსის ფოთოლზე მჯდომი ადამიანი, ეს და აი ეს ორი არკანიც. Რომ თქვენ ცხოვრებაში ყველაფერი დამშვიდება, დაწყნარდება და მოხდება ჰარმონია, ჰარმონიზირება. გაწონასწორდით. გაწონასწორდით, იწამეთ სამყაროს ამ უნივერსალური ენერგიების არსებობისა. იწამეთ, რომ არსებობს ღვთის მადლი, რომელიც ყველაზე აღმატებულია. თვით მაგიურ საშუალებებზედაც კი იწამეთ ეს ღვთის მადლი, რომელიც გიმზადებთ რაღაცა მშვიდ მომავალს და მიიღეთ აი ეს ინფორმაცია თქვენ როგორც სამყაროს აი კარნახი, რომელიც მოგაწოდათ ტაროს საშუალებით, თუნდაც აი ასე. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე. რა თემაზე ვსაუბრობდით? გამახსენდა. ესე იგი, ტარო გაიშალა თემაზე. თქვენი მენტალური განვითარების რა დონეზე იმყოფებით? სულიერების განვითარების რა საფეხურზე იმყოფებით? აი ამაზე გაიშალა ოშო ძენ ტარო, თქვენი საყვარელი ტარო და ჩემიც. მე ძალიან მიყვარს ეს ტარო. მოკლედ, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.